მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც წინა ვიდეოდან დარჩენილი 7,392 დოლარი გვაქვს. ის დანა გავყიდე, რომელიც მოვიგეთ და ეხლა გვაქვს დეპოზიტზე. ვნახოთ რას ვიზავთ. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი და პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ და გამოიყენებთ პრომო კოდ ZERONOS, უბრალოდ პრომო კოდი ZERONOS გამოყენებაც საკმარისია, დაგერიცხავთ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% ზემოდან და გათშუქებთ 50 ცენტს ისე ვინც პირველად ჩარიცხავთ. თანაც გათამაშებაში მიღებთ მონაწილეობას, სადაც თამაშდება აი ესეთ სამი საოცარი დანა. საოცარია. ამას თეცხლი უკიდია, ამას თეცხლი უკიდია. 4 დოლარს რიცხავთ, სამ დანაში იღებთ მონაწილეობას, ასე რომ 4 დოლარი რო დაადეპოზიტოთ, შეიძლება აი ესეთი ყუთი ამოვარდეს და რენდომად ესე მოგივიდეთ ეს დანა. თანაც დეპოზიტზე ეს თანხაც გრჩება და შეიძლება გათამაშებაში მიღოთ მონაწილეობა. ასე რომ იჩქარეთ, შეიძლება ეს რომელიმე დანა თქვენი გახდეს. თან ამ ორ ცეცხლი უკიდია. აი ამას დღეს კი არა და ხვალ ამას უკვე ორი ცეცხლი ეკიდება, ასე რომ ეს ძალიან მალე გათამაშდება, ესენიც მალე მიათამაშდება, იმიტომ რომ უკვე ბევრი მონაწილე ყავს ამ ახალ დამატებულ დანასაც, ამასაც ბევრი მონაწილე ყავს. მალე გათამაშდება, ასე რომ იჩქარეთ. კარგით, გათამაშებაზე გითხარით, ეხა ორი სიტყვით კიდე პირატსვაპზე გეტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ და ან და უბრალოდ შეიძინოთ, სთორიც არის, ჩვეულებრად შეგიძლიათ სკინებიც იყიდოთ. ხო, პირატსვაპი გითხარით, ეხა შეგვიძლია უკვე რამე ძვირიანი ქეისი. აბა ისე კაზანჯამ რო გვასწავლა, ჩვენ ვნახოთ, მაგით დავიწყოთ. აი ეს, გავხსნათ. აი ესე, ესე, ესე. აბა? ზო? ოი, ოი, ოი. რა ხდება? კაი დანა რამე რა? აჰა, ზედა ჯობდა. კარგი, აბა წამოდი. ბიჭო, აგდებს რაღაცეებს ეს ქეისი, ხო იცი? ერთხელაც დავგილე რა. კაროჩე, ეხლა მე გავხურდები, ერთ ცელს დავაგდებინებ და გადავალ მერე ჩემ ქეისებსაც, ჩემ საყვარელ ქეისებსაც გავხსნი. აუცი, ოი, მეთქი დააგდო ამაზე დავატე. ნახე რა. ნიხუ ისე. დაგვიგდე ერთიც რა. ოპ, მიდი, კაი დანა, გეხვეწები. ძვირიანი. კიდე ეს. კაი, ეს გვეყოფა. ეხა წამოდი ჩემი საყვარელი კეისები გავხსნათ აი ესე და ესე. ოი, პირველივეზე, მაგრამ იაფი აი დააგდო სამწუხაროდ. კაი, ამის გახსნაზე მეტი აზრი არ აქვს. წამოდი კალაშაზე გადავიდეთ. სამი ცალი ესე, ესე. აქაც დავაგდებინოთ ერთი რამე. ერთი რამე რა, კალაშნიკოვი უნდა დავაგდებინოთ თუ ბოჭოელი. ნებისმიერი. ნიჟბი დააგდო. მიდი აბა. ო, 166 დოლარი. კარგი. ეხა უკვე შემიძლია გავხსნა ძალიან ძვირიანი ქეისები აი ეს მაგალითად ამით რა ჩდება? ოიმე. და დააგდებს სისულელეს, ხო? კაი, აბა პროსტა გავხსნა ჯერ. მე ვიცი რომ ეს უნდა გავხსნა. ეს ღირს ერთი 400 დოლარი. გაშლი ამ რას 500 მშვენიერი რომელია? Factory new ყოფილა. საღო, ხუთი კაია. კარგი, აბა წამოდი გავხსნათ, იცით რომელი ქეისი? ჩემი საყვარელი ქეისი რა ღირს ამით? ტკ რატო გაიკვეთა? არ გადახვიდე, იქით არ გადახვიდე, ბიჭო, რას აკეთებთ-ო? კაი, ერთიც. არ ღირს ეს ხელდასმანი ძვირი. 173 დოლარი. კაი, ამ ქეისის გახსნა ჯობია პროსტა ჩემი აზრით, უფრო აგდებს რაღაცეებს. ხო, კაი, ბოდიში. კარგი, კარგი. აბა ეს ვნახოთ რა შვება. ეს ძვირი ღირს, ხო? 100 დოლარი. აბა ერთიც. ეს ღირს 200 რაღაც დოლარი თუ კაი ხარისხი უფრო ძვირიც. ფილტვას დიდი ღირს 340? როგორც მო. კაი, რომელი გავხსნა? ჰოული გავხსნათ აბა. ეს რა ღირს ჰოული? კაი, გასაგებია. დანა. 3%-ში. 200 დოლარი. აბა ეს რა არის? გამოდი აბა. $41-იო, მის დედამატი. კარგი, მე ეხლა გავხსნი რამოდენიმეჯერ ისევ აი ამ დამპალ кейსს. აი ეს. აქ ბევრი ფული წამიგია ხალხო მე. $100. თურმე $100 ვატრიალებდი, მე 35 მახსოვდა და თურმე მთელი ფული წამიგია. კარგი. რა გავხსნათ? რა გონია, რა მგონია რომ დააგდებს ეხა მე აქ? აბა ეს ვნახოთ. ესე. არი ვარგა მაგან. რასტი მინდა, აი ესე. და ნა. $174, მაგრამ ძვირად გავხსენით მაინც. კაი, აბა სამი ცალი ეს რას იზავს? ერთ დანას უეჭველი დააგდებს. ოხ, ჩემ. აი ეს და ეს წესი ძვირი ღირს. $300-დან $119 ხო. კაი, ეს რამეს დააგდებს უეჭველი. იგივე. კაი, ნორმალური ხარისხი მაინც იყოს და. შენი დედა ვატირებ, ბიჭო, რაღაც ამ $7000-ში რაღაცა გადა. არაფერი არ დამიგდო და. აი, აქ დაგვიგდებს მედუზას. გარდა განგნირს. ოპა, ეს რა არის? ნეონოიდი და შენი დედა ვატირე. აქ 50000-ია ხო ყველაზე დიდი? $37. მოდი $37 ახლა მივახარ, რა ვაფშე რამდენი გვაქვს? აი მე $3000 გვაქვს მარტო. მარტო გათამაშება ხალხო, აუცილებლად. კაი, აპგრეიდში უნდა ვიყოჩაღოთ. სხვა გზა არ დაგვიტოვა, აპგრეიდი იმა უნდა იყოჩაღოს. მარჯვნივ დავიწყოთ აბა. აჰა, გასაგებია. მარჯვნივ დააგდო, მაგრამ ცუდად. არ და აი მარცხნივ ხო უნდა გამეშვა ეხლა, რატო გავუშვი მარჯვნივ? კაი, მარჯვნივ მარცხნივ. ეხლა მარჯვნივაა. ვა, მარცხნივ დააგდო. ეხლა ხო მარჯვნივაა ხალხო, აი ყველანაირად ხო მარჯვნივაა. კი ბატონო. ეხლა უკვე ვიცი რაც უნდა ვქნა. ეხლა ეს დანა შეგვაქვს. აი ესე ვაკეთებთ. აი ამ ორ ცალს ვდებთ. და მარცხნივ უნდა დააგდოს წესით. სულ წავაგე ხალხო. $7000 მაქვს. აი მაგიტო არ მევასება რა, მინდა რომ რამოდენიმე სკინი მქონდეს. ერთი ცალი $7000 სკინი სად წავიღო? მაგიტომაც ვაკეთებდი ეხლა ორ ცალს, რომ ანუ იქ რაღაცა დაგჭირდა რაღაცა იმას იზავ. კაი რა. უნდა იყოს გაყოფა აქაც. კაი არა უშავს, წინაზე ხო მაინც მოვიგეთ. ხალხო, გათამაშებაში არ დაგვაუწყდეს მონაწილეობის მიღება. $4-ად შეიძლება სამი სკინი მოიგოთ, ანუ $4 რო დაადეპოზიტოთ, სამივე სკინის გათამაშებაში იღებთ მონაწილეობას, თან ის დეპოზიტი დარჩებათ, შეიძლება კიდე რაღაცა ზემოდან დააგდოთ ყუთებში, ასე რომ დალაქეთ და არ გამოიწერეთ. აუცილებლად მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა, იმიტომ რომ აი ძალიან მალე გათამაშდება ეს სამი სკინი. ხვალ ვაფშე ეს ორი ცეცხლით კეთდება და რავი, შეიძლება ჩარეცხოს ვიღაცამ და ეგრევე მოიგოს. ასე რომ თუ დადეპოზიტებთ 4 დოლარს და ესეთ ყუთი მოგემარდებათ, გილოცავთ, თქვენ მოიგებთ რომელიმე სკინს ამ სამიდან. მე დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე კარგად იყავით, პაკა.